საგარეჯო სოფელ იორ მუღანლოს მოსახლეობა თაღლი თურის სქემის მსხვერპლი აღმოჩნდა. მოსახლეობამ სხვადასხვა ნივთზე განვადების ხელშეკრულება გააფორმა. მიწოდება კი 15 დღეში უნდა მოხდარიყო. ადგილობრივების განცხადებით ნაკიდი პროდუქცია მათ არ მიუღიათ, თუმცა ტელეფონზე გადასახდელი თანხის შესახებ შეტყობინება უკვე მიუვიდათ. ასევე თაღლი თურმა ჯგუფმა მათი სახელით ათასობით ლარის ცესხი აიღეს და თანხა მოსახლეობის დასაფარია. ისინი დახმარებას ითხოვენ. ნაციონალური მოძრაობა შესაბამის უწყებებს დაინტერესებისკენ და ხალხის დახმარებისკენ მოუწოდებს. ეს არის ერთი კონკრეტული ფაქტი, როდესაც ადამიანები არიან მოტყუებული და ამ მოტყუებაში ჩატრეულია არაერთი ადამიანი, ასობით ამ სოფლის მაცხოვრებელი და არა მარტო ამ სოფლის მაცხოვრებელი. ამ ქვეყანაში არის ქაოსი და მთავრობა არის უძლური აი ამ მოსახლეობის დასახმარებლად. არა მარტო უძლური, მას არა აქვს სურვილი, რომ გვერდში დაუდგეს მოსახლეობას. მიგიყვანეს მაღაზიაში რაღაცა და გაძერინეს მთელი სოფლი, ჩემი ოჯახიდან ხუთი კაცზე დააძერინეს. მერე მოვიდა ზარიები, რომ თქვენი სახელზე ვალია 1000, ზოგი 9000, ზოგი 3000, ზოგი 5000 ესე. გამამზებელთან მივედი, გამამზებელი ხელში ამხელა ქაღალდ მოჭა, საქმე მოჭა, სადაც კენცა. არავინც არ გიღურებს, რომ ჩივი ვართ ესე ზათი ესე გონებიანს მეტი არაფერი. გამირეგეს, რომ თქვენ უკვე ფული გვაქვთ ბანკიდან, TBC ბანკიდან 8500 ლარი და იქიდან კრედოში აქვს 1500 ლარი კარტა აღებული. მე ვთქვა, მე არც ერთ ბანკიდან ფული არ მაქვს აღებული. ვალი არ მაქვს ცხოვრებაში არავისთან. რას ამო აი ეს ქაღალდები თქვენთან არის მოსული. ამის ამ და აქ არ არის მოსული. მარტო პასპორტით, ამის პასპორტი თვითონ არ არის მაღაზიაში მისული და პასპორტი არის ძასული და პასპორტი არის 7000 ლარი. 5 დღეში თუ არ ჩავამარე ის კონდა. უნდა მოვიდნენ გამითიშონ გაზით, დენით. აი ეს ცხოვრება აჩებდნენ. კასპის რაიონის სოფელ დოესის მოსახლეობა სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვს. ევროპული საქართველოს ლიდერთან დავით ბაქრაძესთან საუბარში ადგილობრივები ამბობენ, რომ კომპენსაციის მიღება სამი წელია უშედეგოდ ელოდებიან. მთლიანად განადგურებულია ხეხილის ბაღები და ბანკიდან აღებული კრედიტის დაფარვას ვერ ახერხებენ. ეს ჩვენი გამგებელი და დეპუტატი საერთოდ მასხრად გვიგდებდნენ, რომ ჯიბეები დაიკერეთ, ეს ფული არ დაგეკარგოთ ეს ოქმების ის. ორი წელი თურმე იცოდნენ, რომ ეს შედგენილი ეს ხარჯტაღრიცხვა გაკეთებულია და საერთოდ არაფერს ახალს არ გვაგებინებ. ადამიანებს დარჩათ ბანკის ვალები, დარჩათ პრობლემები, დარჩათ დაზიანებული ბაღები, რომელსაც ვეღარ უვლიან და პრაქტიკულად მოსავლის და შემოსავლის გარეშეა დარჩადილი მთელი სოფელი. ამიტომ აუცილებლად ევროპული საქართველო ჩვენ პარლამენტში ბოლომდე გავაკონტროლებთ ამ თემას, ბოლომდე გავაკონტროლებთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს და პრემიერ-მინისტრის დონეზე, სად წავიდა ამ ხალხისთვის გამოყოფილი თანხა.